მოგესალმებით მეგობრებო, გუშინ გავრცელდა ფოტოსურათი, რომელმაც დაიპყრო მთელი ქვეყანა. სურათზე გამოსახულია შედარება, რამდენი ადამიანი უყურებს რას ადროდის ინტელექტუალურ გადაცემას და რამდენი ადამიანი უყურებს პრაიმჰაუს. განსხვავება არც მეტი, არც ნაკლები 30000 კაცია. რას ადროდის უყურებს 1000 კაცი ლაივში, ხოლო ჩვენი ქვეყნის უდიდესი ნაწილი 31000 ადამიანი უყურებდა ყველაზე ბანც, ყველაზე გოიმურ, ყველაზე აშარაშკა, ისე როგორც ისინი ხმარობენ ხოლმე თერმინს. პრაიმჰაუს, რომელმაც, არ ვიცი, რომელიც მეტყველებს ალბათ ერის მთლიან განწყობაზე, ცნობიერებაზე, დონეზე და აბსოლუტურად ყველაფერზე. ეს არის გადაცემა, რომელიც მე ვფიქრობ მუშაობს სპეციალურად იმაზე, რომ შექმნან რეიტინგი, ყოველ შემთხვევაში მათ ადმინისტრაციას და მათ მარკეტინგულ დირექტორს და მთლიანად ტელემაუწყებლობას აქვს განზრახული, რომ ამ ერის დაჩლუნგების პროცესი კიდე უფრო დააჩქარონ და კიდე უფრო წაიყვანონ. იმის მაგებრად, რომ გადაიყვანონ რაიმე ისეთი სახის გასართობი რამ, როგორც იყო მაგალითად ფორტ ბოიარდი, როგორც იყო აი მალაიზიაში სამოგზაუროდ რომ წავიდნენ და იქ სხვადასხვანაირი ჩელენჯები რო ეწყობოდა, ან მრავალი სხვა ინტელექტუალური გადაცემა, ან რაიმე ისეთი სახის სიუჟეტი, რომელიც ოდნავ მაინც საინტერესო იქნება, სადაც გამახვილებული ყურადღება არ იქნება ქალის მკერდზე, ტრაგზე ან სხვა რაღაცეებზე. მთელი რეიტინგი აწყობილია იმაზე, რომ შეკრიფონ ეს ბოლომდე გახწნილი ადამიანები ერთად, რომლებიც წარმოადგენენ საზოგადოების უმდაბლეს ფენას ცნობიერების დონეზე და ამით შექმნან რეიტინგი ერთმანეთის დაპირისპირებაში. ხახნო, იცით რა არის? აი 31000 ადამიანი, რომელიც მე მახსოვს საქართველოს თურქეთის საკალათბურთო მატჩი ევრობასკეტზე, როდესაც მთელი ერი, აი მეთქი რო უყურებდა 15000 ადამიანი ლაივში, მე გონა რომ აი საქართველო, YouTube-ზე გულისხმობ მარტო, საქართველო ეხა ძალიან ძლიერად არის კონსოლიდირებული, გაერთიანებული რაღაც და თურმე რა ის 15000 კაცი ლაივში 31000 ადამიანი უყურებს პრაიმჰაუს. სადაც ერთმანეთის გაჭორვის, ზურგშიდანის ჩარტყმის, ჭორაობის და აი მეტი არაფერი არ ხდება უბრალოდ. ეს ხო გეოვნებით, ეს არის სპეციალური მანქანა შექმნილი მისათვის, რომ ეს ხალხი კიდე უფრო დააშტერონ. და მე უბრალოდ ვერ ხვდები, მე გვაქვს პრეტენზია, იცით რაზე? რატო ვერ შევდივართ ნატოში, ევროკავშირში? რატო არ ვითარდება საქართველო? რატო რო გვინდა თან ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება? ან რაღაც, რა ის ოკუპირებული ტერიტორიები უნდა დაიბრუნოთ? რა ის ნატოში უნდა შეხვიდეთ ხალხნო? ან რა ის სულებებს ელოდებით? ვერ ხედავთ რა დონეზეა ერი. და თქვენ ეს ფაქტი არ გაწუხებთ? შეიძლება ეხა ისეთი ადამიანებიც მიყურებდნენ, ვინც თვითონ ამაში მონაწილეობდი და უყურებთ და დიდი ინტერესით გამოხატავთ, იმიტომ რომ მე TikTok-ზე შევხვდა მათი და TikTok-ზე მხვდება, თორე მაგათ რა მაყურებინებს გადაცემა, სადაც ერთადერთი ხო გეუბნებით რეიტინგის ხაზგასმა ხდება იმით, რომ ერთმანეთს შეურაცხყოფა მიაყენონ, ერთმანეთს დაცინონ, ერთ სახლში შეკრიფონ ყველა გოიმი ერთად და ამას დაარქვან გადაცემა, ამას დაარქვან რაღაც სიუჟეტი კარგით გეხვეწებით. იცით რა არის? მეძავიც შოულობს ფულს. მეძავიც ზოგადად შოულობს ფულს და შეიძლება ძალიან ბევრს. და პატიოსანი ადამიანი რომელიც დილიდან საღამომდე მუშაობს, შეიძლება გაცილებით ერთ მერვეც შოულობდეს იმასთან შედარებით. მაგრამ პატიოსანი ადამიანი რატომ დგას მეძავზე მაღლა? იმიტომ რომ ფულს შოულობს, მაგრამ სწორი და პატიოსანი გზით. ცხოვრებაში კითხვა ყოველთვის უნდა დასვათ: რის ფასად ვიპოვებ მე, თუმდაც ფინანსურ შესაძლებლობებს, თუმდაც რეიტინგს, თუმდაც ყველაფერს? მე 85000 გამომწერი მყავს ახლა, სხვადასხვაის გუშინავეტი და ძალიან დიდი მადლობა მინდა აქვე ამ მომენტით ვისარგებლო. ხო კითხვა ისმება: რის ფასადად იხარ უცხო? უცხო არასულა აქ ვიღაცის შეურაცხყოფებით, უცხო არასულა აქ ვიღაცების დამცირებით, უცხო არასულა აქ ვიღაც გოგოების გამოჩენით ნახევარჩიშველი და ამით რეიტინგი არ მოუპოვებია, როცა შემელო გამეკეთებინა ეს ყველაფერი და დღეს 85000 კი არ, შეიძლება 185000 ადამიანი ყოლოდო. მაგრამ ამას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მე პატივს ვცემ ჩემ გამომწეროს, მე პატივს ვცემ იმ ადამიანებს, ვინებიც მიყურებენ და ვიცი რეიტინგი როგორ უნდა შევქნა. ეხა წარმოიდგინეთ თქვენ, რა განსხვავება ამაცა და მაგალითად ბრაზერსის კომპანიას შორს, რა განსხვავება არის? ისინი პირდაპირ მაინც გამოდიან და იღებენ ვიდეოებს, იცით რა, შინარსის ვიდეოებს იღებენ და ესენი უბრალოდ მიდიან იქამდე და ვერ ბედავენ მაგის მეტი რამე გააკეთონ. ისინი პირდაპირ მაინც ამბობენ რომ ეგეთები არიან უკვე,
მაგრამ ესენი ცდილობენ რომ ეგეთები იყვნენ და არ გამოსდით. ანუ რის ფასად უნდა მოიპოვოთ რეიტინგი? ხო, გააქვთ ამდენი ფული რუსთავიორს მიმართა, ხო გააქვთ ამდენი ფული რომ შეგიძლიათ რაიმე სასარგებლო შექმნათ. აი დოკუმენტური თომა ჩაგელიშვილი მაგალითად ძალიან ჭკვიანი ადამიანი არის, ძალიან დიდ პატივს სცემას. ეხა YouTube-ზე დაიწყო ვიდეოების დადება. ანუ თომა ჩაგელიშვილი ხო შეიძლება მეტი გადააღებინოთ უბრალოდ. 1000 იდეა მიეწოდოთ, მოიყვანოთ ახალი სახეები. შექმნათ რამე საინტერესო, პროპაგანდა გაუწიოთ ტაუკლარჯეთს, ჰერეთს, რავი საქართველოს დაკარგულ ტერიტორიებს. იმედი ხო უშვებდა ადრე რაღაც მილიტარისტური ჩელენჯები რო იყო ლიზაყენია და ეგენი რომ მონაწილეობდნენ. ძალიან საინტერესო იყო და ყველა სერია მაქვს მაგისთან ანახი, იმიტომ რომ ეგეთი სახის სიუჟეტები პროპაგანდას ეწევიან რომ ქართული სამხედრო შეიარაღებული ძალები დაინტერესდეს ახალგაზრდობა და ესე ვთქვათ რაღაც ღირსების მაგვარი დავიბრუნოთ. ანუ ეს რა არის, ვერ ხვდები. ამით ცდილობთ ხალხნო რომ ჩვენ რაღაც განვითარდეთ, ამით ცდილობთ ჩვენ ტერიტორიები დავიბრუნოთ, ამით ცდილობთ ჩვენ მომავალი თაობა გადავარჩინოთ. ანუ ეს არის და თქვენ გონიათ მარტო პოლიტიკოსები არიან ამ ქვეყანაში დამნაშავე? არა, ხალხიცაა დამნაშავე. დღეს საქართველოს რა დღეშია? 80% არის ხალხის ბრალი, იმიტომ რომ ხალხის მოყვანილია მთავრობაც, ხალხის დღის წესრიგი ხალხი შექმნილია ამ ქვეყანაში და ხალხის ინტელექტუალური დონე ძალიან კარგად ჩანს მსგავსი შინარსის ინტერესით. იმიტომ რომ ადამიანის ცნობიერება იცნობა იმით, თუ რა ინტერესებს მას ამ ცხოვრებაში. რამდენი წელიწადია ვცდილობ რომ აი აუწიო დონე, აუწიო, მე ვისმის რომ ბევრი ადამიანის ცხოვრებაში უცვალ და ჩემი გამომწერები ეგეთები არ არიან როგორც ესენი ვინებიც ამას უყურებენ, მაგრამ ანუ ხო იცნობთ ეგეთ ადამიანებს, არა ხო გავთ კომუნიკაცია, ხო შეიძლება რომ შემოატრიალოთ, არ არის სხვის ცხოვრებაში ცხვირი ჩაყოფა საინტერესო. მე ცხოვრებაში არ გამიკეთებია ეგეთი რაღაცები და ზოგადად ძაგს და მძულს ეგეთი რამეები რომ ადამიანის სხვის ცხოვრებაში ცხვირს ყოფდე და ამით დაკავებული იყო 24 საათი. პრობლემა არის, ეს სერიოზული არ გეგონოთ რომ აი პრაიმჰაუსი ეს არის მე როგორც აი კიბო, ქართული ტელესიმცების კიბო, ჩვეულებრივი. 24 საათის განმავლობაში ლაივი რო იქნება, წარმოიდგინე და ღამის 3 საათზე მე ვნახე ერთმა ჩემმა გამომწერმა სურათი გამომიზონა, სკრინი იყო, სადაც 5000 ადამიანი უყურებდა ღამის მე ხუმრებით და ჩვენ ანუ სერიოზულად გვინდა რომ რაღაც სახის პროგრესს მივმართოთ? ანუ ესე არაფერი არ გამოვა. მე კი არა, სულ რომ ის მოვიდეს თავრობაში ჰენდრიკი სინჯერი ეხა და მთელი ამერიკის შეერთებული შტატების აი ოქროს შვიდეული, ნუ ის ვერ შეცვლის ვერაფერს. დავით აღმაშენებელს რო შემოვიდეს, იმიტომ რომ ხალხიდან იწყება ეს ყველაფერი. როგორც დემოკრატია არის ხალხის მართლობა და თუ ჩვენ გვინდა რომ მონაწილეობა მივიღოთ ამ ყველაფერში, ماشي ხალხისგან უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი. მართალია მესმის, ეგრე სომხეთში შევიდა მაკდონალდსი და მალევე დაიკეტა, რატო იცით? იმიტომ რომ ხალხი არ ჭამდა და ძალიან ცოტა სივრცეებში დარჩა. იმიტომ რომ ხალხი არ ჭამდა, იმიტომ რომ წინააღმდეგობა საკუთარი კულტურით გაუწიეს მათ. და ეს სომეხ ხალხს უნდა იყოს ესეთი ხაზგასმული ქართველებში არა, როდესაც ესეთი უდიდესი კულტურის მატარებლები ვართ? მე სპეციალურად გადავიღე ეს ვიდეო, ეს არის საყვედური, ესა კრიტიკა. კრიტიკა ხალხის, ვინც აი ესე კარგავს დროს უსაქმოროდ. და მე რეიტყვიან, რომ მაგალითად რატო არა ამ ქვეყანაში სამუშაოები, რატო არ არის ვინმე, ანუ ვინმე ანძრევს საერთოდ რამე ეს ჭკუას? ანუ რამეს ეწევა, რამეს ეძებს, რამით არის დაინტერესებული? უფასო ფულები, пирамиდები, ბოტასები, უბრალოდ სიარული და ამით უნდა ხალხმა იშოვოს და კარგად იცხოვროს. ესე არ ხდება. ყველაფერი ნერვების ფასი ჩდება ამ ცხოვრებაში და ყველაფერი შრომა უნდა. მაგრამ ამის მაგიერო რომ რაღაცა გზა გაიყოლონ ამ ცხოვრებაში და რაღაცით დაინტერესდნენ, დილიდან საღამომდე უყურებენ პრაიმჰაუს, ვიღაცები უცხოეთინა ფულს უგზავნიან, ესენი ტყმილა ზიან და მეરે გამოვლენ, მეરે ამ თავრობას აბრალებენ, მეરે ოპოზიციას აბრალებენ. მერე რუსეთს აბრალებენ, მერე ამერიკაც ცუდი ამაში, მერე ყველა ცუდია და ერთი ჩვენ გამოდივართ კარგად და ჩვენ გვექცევა ეს ქვეყარა თავზე. ეს არის სიბანძის და სიგოიმის უმაღლესი ეტალონი, რაც შეიძლება ადამიანმა გამოიჩინოს. მეტი დრო დაუთმეთ ხალხმა საკუთარ თავს. თორე სხვა შემთხვევაში მე კი არა, აი ხო გეუბნები დავით აღმაშენებელი რომ აღადგეს ეხა, ხო? გიორგი მთაწინელი სუყელ აბსოლუტურად ჭონდიდელი ხო ვერაფერს ვერ იზავენ აბსოლუტურად. იტორ დავით აღმაშენებელს მაშინ ხალხი ყავდა ბრბოსგან განსხოვებით, გაიგეთ? და დიდგორის ბრძოლაში იმიტომ არ მონაწილეობდნენ მაგალითად რომ იმათ დიდი ჯილდო ექნებოდა. დიდგორის ბრძოლაში საკუთარი პატრიოტული და სიყვარული და საკუთარი მიწების დასაცავად გავიდნენ ისინი. ამიტომ იცით რა არის უაზრო პროტესტი უბრალოდ რომ აი გამოვდივარ და მარტო მთავრობის ბრალია, მერე ოპოზიციის აზრი არ აქვს, ხალხში არის ძალიან დიდი პრობლემა დღეს. აღარ ვლაპარაკობ იმაზე ბოღმა, აგრესია, ერთმანეთში ანტაგონიზმი, პოლარიზება, ნუ
ამას წლებია მე მიჩვეული ვარ უკვე და ნუ ამაში ახალი არაფერი არა ვერ შემოვატრიალე ამდენი წელია ხალხი ამისკენ. ანუ ვიცით რა არის, ანუ ძალიან საინტერესო არის ხა თვითონ აი რუსთავი ორს კიდევ ერთხელ მინდა მიმართო, ანუ რის ფასად იპოვებთ თქვენ რეიტინგს? სხვა ადამიანებს, რომლებიც საკუთარ გენიტალიებს, საკუთარ ანუ შეურაცხყოფას, საკუთარ პირად ცხოვრებაზე ამას ასაჯაროებენ, ნუ იმათ არ უტყდებათ, იმიტომ რომ აი ნოდარდუმბაძეს აქ იდეალური რამე რა თქმა უნდა, აი რაღაც ზარღბი არსებობს, ეს არ უნდა გაწყდეს, მაგრამ არც ერთ ადამიანს ეგ აღარ აქვს უკვე მანდ. და ვინც მაგ პროექტს ქმნის და ვინც მასში მონაწილეობს. იმიტომ რომ ხო უნდა დაფიქრდე რა ადამიანო, რა სახის პროპაგანდას გამოდიან მერე და არა ძალადობა, არა ბიჭო, მაღაზი აკეთებ და კიდე მე მეუნები, არა ძალადობა და სიმშვიდე და სოლიდარობა? მაგ მთელი პროექტი აწყობილია იმაზე, რომ ან იყოს გინება, ან იყოს შეურაცხყოფა, ან იყოს ერთმანეთის დაცინვა და მე რა თქვენ მოდიხართ ხახს ამას აჩვენებთ და ამას ასწავლით? ერთი იმის იმედი მომეც არ 2000 წელს ზემოთ ვინც დაიბადა, მაგათ მაგ უნდა შექმნათ კი საქართველოს მომავალი და ეგენი თუ ბავშვებინა TikTok-ით, TikTok-ით, პრაიმჰაუსი და ეგეთი რაღაცებით გაიზარდნენ, მე კი არა, თუ ის გეუნებით რა ვიცი, ვინ ვინგინა მოვიდა, ალექსანდრე მაკედონელი მოვიდეს, აზრი არაფერს არ აქვს. ეს არის ჩემი ძალიან დიდი მწუხარება და ძალიან დიდი პროტესტი. იმიტომ რომ ეს არაფერი არ გამოვა ხალხო, აი საერთოდ არაფერი, აი ვაფშე არაფერი არ შეიცვლება. ვინც გინდა მთავრობაში მოვიდეს. ვინც გინდა და რა თქმა უნდა დღეს თავრობაში ვინები ძიან აწყობთ ეგეთი ხალხი რა თქმა უნდა ხო, ხალხი რომელიც აჭარანეთს აპროტესტებს მარტო, ხალხი რომელიც ბენზინის ფასს აპროტესტებს მარტო, ხალხი რომელიც უბრალოდ გამოვა ერთი 30 კაცი რუსთაველზე დადგება სლავა უკრაინას იტყვის ეგ, ანუ არა პრობლემა არ წარმოდა, იქნებიან და იქნებიან ესენი სუ გამდიდრდებიან და ჩვენ კიდე გავაგზავნეთ პრაიმჰაუსის ყურებს და ეს ლას საქართველოს მომავალი, ესაა ჩვენი ოცნები საქართველო. ამისთვის აშენდა ამ მიწაწყალზე, სადაც ახლა მე ფეხი მიდევს. აი 1000 წლოვანი ერი სახელმწიფო აი იმის გამო აშენდა? და ახლა რომ მე მისმენთ თქვენ, აი ვინებიც მანდ ხართ ხო, და გონიათ რომ რამე უნდა შეცვალოთ, მე ხო ვაკეთებ, კეთილი ინებეთ და მოიფიქრეთ თქვენს როგორ უნდა დაუპირისპირდეთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამას მარტო ლაპარაკით ადამიანები ვერ შეცვლიან. მოიფიქრეთ პროექტები, მოიფიქრეთ როგორ მოიპოვოთ დაფინანსება, მოიფიქროთ როგორ შექმნათ YouTube არხები, როგორ განვითარდეთ, როგორ წაახალისოთ, როგორ პროპაგანდა გაუკეთოთ ამ ყველაფერს. მე რომ აქ დღეს დაგროვილი ენოქის ციგზე რო არავის არ აინტერესებდა და მეუნებოდნენ ენოქის ციგზე არ გადაიღო ვიდე ვინ უყურებს, შედით 100,000-ობით ნახო აქ ენოქის საერთოდ არ იცოდნენ ვინ იყო, 100,000-ობით ნახო აქ მაგ ვიდეოებს, გაიგეთ? კრეაციონიზმზე ვიდეო არ გადაიღო, იმიტომ რომ ხალხმა არ ციცის, არ იცის, მე ვასწავლე მაგ ხალხს. და კი არ ვაკვედრი ვინმეს. იმიტომ რომ მე რო ვლაპარაკობ, მე იმ საქმეს ვაკეთებ. და ეხა პრეტენზია რო გიჩნდება თქვენ, აი რო რატო არიან პრაიმჰაუსი დაინტერესებული, გააკეთეთ თქვენს და დიდი ბაზარი რო იქნება. აი ღოიცით უჩინარი ხელი და ბაზარი დაარეგულირებს. აი სწორედ კონტენტი დაარეგულირებს ყველაფერს აბსოლუტურად. თორე ამ ახალგაზრდობას მე რასაც უყურებ, ამათ იმედი ჯერ ხო არაფერში არ მაქვს. ამათ მა რა უნდა აშენონ? იგივე მდგომარეობა იყოს თერდალეულები რო გამოჩნდნენ მაშინ. ილია კაკი და ეგენი. მაგრამ ძალიან კარგად იცოდნენ რა ხალხიც იყო მაშინ. იმიტომ წერდა და სუაკრიტიკებდნენ ეგენი საკუთარ პუბლიცისტურ წერილებში ხალხს თვითონ. მღდელი ილია ჭავჭავაძეზე გამოდიან და ამბობენ რომ ათეისტი იყო. მღდელს ეუნებოდა რომ წერა კითხვა არ იცის, შენ რა უნდა ასწავლო? რა შუაში აქ ათეიზმი, აი გამაგებინეთ. უბრალოდ არ მოწონდათ სასულიერო პირებს რომ ამხელდა ილია ჭავჭავაძე, გაიგეთ? და ხა მოდიან და ილია ათეისტი ყოფილა რა, ენამამულ და სარწმუნოებას ითქვის ადამიანი რომელიც ათეისტია? და იმ შესანიშნავ ნაწარმოებს ათეისტი და წერს, კარგით ხა რა, უბრალოდ ხო გეუნებით დონე უნდა შეიცვალოს. სანამ ამ ქვეყანაში ელიტარ წარმოიქმნება, მანამდე იჯექით, ძმაო, აგერ აი სკამი კი მიდევს მეც. იჯექით და აი ეგრე ყველაფერი დევს, უყურეთ პრაიმჰაუს, არაფერი არ შეიცვლებ. ამიტომ იბრძოლეთ ხალხო, მე ეს ვიდეო მაგითო ჩავწერე, რომ მართლა ძალიან დიდი აღშფოთება და ის დამიგროვდა, რომ არ შემელო რა ეს ყველაფერი თქვენთვის არ გამიზიარებინა და რა ვიცი. იმედი მაქვს რა ისე ვიტყვი რა. იმედი მაქვს რომ კიდე არსებ ჩემი გამომწერების იმედი მაქვს ბოლო-ბოლო ეხა სხვა სროთელ ქვეყანას დავიდავანებ. ამიტომ იბრძოლეთ იმისათვის რომ მეტი პროპაგანდა გაუწიოთ თქვენ ქვეყანას, იბრძოლეთ იმისთვის რომ ეგეთი გადაცემები და შოები მოისპოს ქართული ტელეარხებიდან და იბრძოლეთ რომ იყოთ ნამდვილები რა. და აი ციშოვკები არიყოთ როგორებიც ეგენი არიან. აი საკუთარ თავს რო ადამიანი საჯაროდ გაყიდი. და აი აქით რო პოპულარობას იპოვებ ხო? აი ჯერ ეგეთი პოპულარობის დედავატირე და მერე იმ ადამიანის რომელსაც გონია რომ ეს ცხოვრება მხოლოდ და მხოლოდ იმით ფასდება იმ მედლის იმ ხარით თუ როგორ გიცნობ საზოგადოება და რის ფასად იპოვებ ამ პოპულარობას. დროებით.
Thank you.